ანუ გზას აკონტროლებს, სად გადადის, სად გადმოდის. თვითონ ატორმოზებს, თვითონ გადაყვება რიგში და ასე შემდეგ. მაგარია. ეს ზემოთ რა არის? ბადე. ბადე ეს ეხსნება თუ არა? აზზე არა ვარ. აი იმას დიდი პანორამა აქვს ძალიან. ეს პანორამაა, ოღონდ რაღაცა ნაჭერია გადაკრული. რაღაცა უცნაურია ძალიან. იცა გეტყვი პანორამა. მე მგონი ხო პანორამა. პანორამა ვხედავ, პროსტო რაღაცა. მაშინ კნოპკას მიაჭირე, აბა მან უნდა იყოს გადასაყვანი. ესა? აი სოსია. აგე. აა, ხო, აი. ეს გადახსნილი უნდა იყოს, მაგარია. ნახე, ევალო როგორ წავიდა? ანუ რაღაც ვაფშე ფასი ეს მე მგონი 24 თუ 25. ახალი? ხო, ყველა ახალი თავისი ეგ გარანტიით და სერვისის მომსახურებით. ამას ძალიან მაგარი აკუმულატორები ეყოლავიდა, იმიტომ არ შეიძლება რამდენი წელი, 6 წელი. აქ კიდე head-up display-ია, რომ მიდიხარ აქ ამას აქვს on-cruise საოცარი რეჟიმები და აი კაროჩე გატესტილი ყავს როგორ პირობებში, იცი რომ აი კაროჩე. შიგნით რაღაცა აი შეგრძნებაა, რომ რაღაცა ძალიან მაგარ, ვანო აქედან აჩვენე რა. ძალიან კლასი, მოდი ვანო, მოდი. მანქანა.